დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და როგორც მაკო დაგვერდა, უფრო დეტალურად უნდა ვისაუბროთ იმ მოვლენაზე, რომელიც გამართება კვირას, ესე იგი გახლავთ ყველის ფესტივალი და რა თქმა უნდა ამაზე უფრო დეტალურად ისაუბროთ. ჩვენი სტუმარი ხატია წილოსანი, რომელიც გახლავთ სოფლის მეურნეობის სამინისტროს საერთაშორისო ურთიერთობების დეპარტამენტის უფროსი. დიდი მადლობა მობრძანებისათვის. როგორც უკვე უთხარით მაყურებელს, კვირას გამართება ყველის ფესტივალი და ნუ იქ რა მოხდება და იქ მე რო ვიქნები იქ ერთი პირველი ეგრეთ დილიდან საღამომდე თანხო. კი, მაგრამ მე უფრო დეტალურად ჩვენს მაყურებელს რო გავაცნოთ ეს დეტალები. კი ბატონო, მოგესალმებით ყველას. მინდა გითხრათ, რომ მართლაც 2016 წლის ყოველის ფესტივალი გამართება 6 ნოემბერს. დილის 11 საათიდან საღამოს 5 საათამდე იქნება ოფიციალურად პროგრამა, ასე ვთქვათ, ვარდების მოედანზე. დიახ, შემოსვლა შეიძლება ყველა მსურველს. ეს არის სახალხო ღონისძიება, ასე ვთქვათ, რომელიც უკვე არის ტრადიციულად ქცეული. და 2010 წლიდან ყოველწლიურად სტარტდება. თუმცა ყოველ წელს რაღაცა ახალი სიახლე ემატება, ხომ? ახალი დეტალი და ასე შემდეგ. წელს რითი იქნება განსხვავებული და რა იქნება ახალი? განსხვავებული იქნება რამდენიმე მიმართულებით. პირველი ეს არის, რომ თვითონ მონაწილეები აქცენტი გაკეთდება უშუალოდ ყოველის მწარმოებლებზე. ჩვენ ყოველის მწარმოებელთა გილდიასთან ერთად მუდმივად ვცდილობთ ვიპოვოთ ახალგაზრდა ფერმერები, რომლებიც მოტივირებულები არიან, რომ აწარმოონ განსხვავებული ქართული ყველები, რომელიც დაკარგული იყო გარკვეული პერიოდის განმავლობაში, ან აღარ არსებობდა ტრადიცია ამ ყველის წარმოების. ეხა თანდათანობით ეს ყველაფერი აღდგება. წარმოდგენილი იქნება ასევე კოოპერატივების განვითარების სააგენტოს მიერ ხარდაჭერილი კოოპერატივები. მოგახსენებათ, რომ ევროკავშირის პროგრამით ხორციელდება კოოპერატივების მხარდაჭერის პროგრამა და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ წვრილ ფერმერებს მიეცეთ შესაძლებლობა ქართულ ბაზარზე დაიმკვიდრონ, ჯერჯერობით ქართულ ბაზარზე, ნუ შემდეგ ალბათ უკვე ვიზრუნებთ მათ წარმატებაზე საზღვარგარეთ, უცხოურ ბაზრებზე. და გარდა ამისა, პროგრამას რაც შეეხება, თვითონ იქნება წარმოდგენილი კონცერტი, ქალაქური ტიპის მუსიკა, რომელიც უფრო მოუხდება, ესე ვთქვა, ველს. არ იქნება მხოლოდ ყველი, იქნება ღვინო, იმიტომ რომ ჩვენ ვცდილობთ დავამკვიდროთ დაქორწინების ტრადიცია ყველის და ღვინის. ძალიან კარგი ტრადიცია. ჩვენ ქორწილში მივდივართ, ესე გამოდი. ეს იქნება ქართული ღვინის და ქართული ყველის ქორწილება. და გვინდა რომ მუდმივად ისევე როგორც ქართულ ღვინოს უწევთ პოპულარიზაციას, ქართულ ყველსაც, ესე ვთქვათ, დავეხმაროთ, დავუმკვიდროთ მას სათანადო ადგილი. მოგახსენებათ, რომ ღვინის მუზეუმი იხსნება ბორდოში და კარგი იქნება, რომ თუ ჩვენ შევძლებთ და ყველსაც ასეთივე ღირსეულ ადგილს დავუმკვიდროთ. კი, ნამდვილად. იქიდან გამომდინარე, რომ ყველი ყველას უყვარს საქართველოში და არა მხოლოდ საქართველოში. არა მხოლოდ საქართველოში. და იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ბევრი სახეობის ყველი ყველის მუზეუმი ახსენა ხატია. ყველის მუზეუმი ახსენა, ყველის გახსოვთ, რამდენი გვიცნობრია ჩვენთან გადაცემაში სწორედ თქვენს იდეაზე, რომ ყოველის მუზეუმი დაარსდეს. ამასობაში მაყურებელს ვატყუ, რომ ნუცა ფუსფუს არ წყვეთ სამზარეულოში და გადაწყვეტა, რომ სწორედ ყოველის დახმარებით გაგვიკეთოს რა? ყველის კრემს. უფ, ყველის კრემსი. დიახ, დიახ. ყველის, ყველის, ხელი და მსუყე ყველის კრემსი. აბა ჩავარი, ჩავარი, აქ არის რა ყველით ვაკეთებ. ქალბატონო, ანა მომიტანა მე ისეთი არაჩვეულებრივი ყველი. ესე იგი, ეს არის, მინდა ნახოს მაყურებელმა კადრში, ეს არის ნედლი გაუდა, ახალგაზრდა გაუდა. ახალგაზრდა. ვილი გაუდა. ბეიბი გაუხმობა, მაგრამ ამისი ბები აქ ყავს. ხო, აბა ბებია. ესე იგი, ეს ყველი არის ალბისთან, ხალბატონი გარეჯანი. გარეჯანკა, ასევე ჩვენი ფესტივალების მუდმივი ჩემპიონი, სამგზის ოქროს მედალოსანი, ხალბატონი გარეჯანკა, თელედის ყველი გახლავთ, წალკაში, სადაც არის ალპური ზონა ფაქტობრივად და იქ ხალბატონი გარეჯანი აკეთებს ამ ყოლს. ესე იგი, წარმატებული ფერმერია. დე და შემდეგ ზექსიტვის. ეს არის ამის შვილი, ასე ვთქვათ. თქვათ თაობა ყავს წარმოდგენილი ყველის ორი თაობა, რომელსაც სამ თაობას მე გადავისტუმრე. ყველაზე მთავარი ინგრედიენტი ეს მთავარი ინგრედიენტი არის ეს ყველი, შემდეგ დანარჩენი არის 500 მილილიტრი ნაღები, ორეგანო, პილპილი, მარილი და ცოტა-ცოტას გაუკეთებ ხმელთინს და ფქულს, რომელიც ძალიან საინტერესო არომატს შესძენს ჩვენ ყველის. ეს არის და ეს არის და ეს ჩვენ უკვე ნელ-ნელა. არა, არ არის რთული, იმიტომ რომ მე უკვე ცეცხლზე დავადგი, დაბოცე ეს სასურველი არის ნაღები, რომელსაც ნელ-ნელა ვათფობ, ოღონდ არ ვადუღებ, როგორც ცოტა გათფება, უკვე ერთმანეთ შეურიე ყველი გახეხილი და
ნელ-ნელა ვიწყებ ნაღებში გახსნას. აჰა. ეს გახდება ერთი ტექსტურა, ეს სქელი კრემოვანი და შემდეგ უკვე შევაზავებ სხვადასხვა სუნელებს. ეს რაღაც ორცხობილები არ გვჭირდება. იცი რა, სამწუხაროდ ეხა არ გვაქვს, მაგრამ ძალიან ბევრნაირად შეიძლება გაფორმდეს სუფრაზე მიტანის წინ ყველის იგივე სუხარით, იგივე შავი პურით, რომელიც ნიუ-იორკში და როზმარინში გამოაცხო. ანუ ძალიან ბევრი ის გვაქვს, რა ქვია, საშუალება გვაქვს. ყველის კიდევ ერთი ვარიანტი შემოგთავაზა და ყველის ხერები შეგვიძლია დავუმატოთ. მართალია. არა, და ხატია ასევე არის მომავალი ფესტივალის თემა, ყველი შეჭაბადები. დავამატოთ ფესტივალს. დავამატოთ. ბატონო, ეს იქნება უკვე 2017 წელს, როდესაც ყველის წელი გამოცხადდება. აი, ეს არის საინტერესო. და ყველის წლის დავიბლებს საინტერესო. უკვე არ იქნება მთავარი აქცენტი მხოლოდ ყველზე, შეჭამადებსაც ვიზრუნებთ, ბუნებრივია და იქნება წარმოდგენილი ქართული გემოსთვის და მისაღები, კერძები, ასევე აქვე მინდა ვუთხრა ყველას, ვინც ჩვენ გვიყურებს და ძალიან მრავალრიცხოვანი მაყურებელი გვყავს, რაც ძალიან მიხარია, რომ იზრუნონ, მოიფიქრონ, ფანტაზიები ამუშაო. იდეები მოგვაწოდონ, ჩვენ ყოველთვის ვართ მზად იმისთვის, რომ ვითანამშრომლოთ ფერმერებთან, მოსახლეობასთან და ჩვენთვის იქნება ძალიან საინტერესო, თუ რას შემოსთავაზებენ ისინი ქართული ყველისგან დამზადებულ ტრადიციულ. მე უკვე ტრადიციად ქცეულ კერძებს. ხალხო, ხატია, რა მინდა და მეთქვა, თქვენ ახსენეთ, რომ 2017 წელი უნდა იყოს ყველის წელი. აი კონკრეტულად აი ამ წელს რაზე გაკეთდება აქცენტი, რითი დაიტვირთება გულშიზი ხარ? ხა, ეს და ეს ეგ ხო. ანუ რაზე გაკეთდება აქცენტები ყოველდღიურად რაღაც მოხდება თუ როგორი იქნება 2365? პრაქტიკულად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ყოველდღიურად უკვე ხდება ყველთან მიმართებაში, იმიტომ რომ მოთხოვნა თანდათანობით იზრდება ყველზე და ზოგადად რძის პროდუქტებზე. ამასთან დაკავშირებით სამინისტრო რა თქმა უნდა ცდილობს, რომ თუ ფეხდაფეხ არ გაყვება, ზოგჯერ მაინც დაასწროს რაღაც მოვლენებს. ნუ ჩვენ მოგესალმებათ რეგლამენტი შევიმუშავეთ რძის და რძის პროდუქტების. რძე არის ერთ-ერთი მთავარი ინგრედიენტი ყველის წარმოებაში. ამით ვცდილობთ, რომ მომხმარებელი იყოს დაცული, კონდეს ხარისხიან პროდუქციაზე ხელმისაწვდომობა. გარდა ამისა, мотиваციას ვამაღლებთ თვითონ ფერმერებში, როდესაც მათ ეცოდინებათ, რომ მათ მიერ ნაწარმოები პროდუქტი ჯანმრთელობისთვის უვნებელი და უსაფრთხო არის ბაზარზე წარმოდგენილი, ფასი იქნება ამისი შესაბამისი და ასევე ყველა მხარე win-win, ანუ ყველა მხარე იქნება მოგებული ამ პრინციპით, რომ მიიღებენ ძალიან სუფთა, ეკოლოგიურად სუფთა პროდუქტს და გარდა ამისა, კვებითი ღირებულებით ეს საკმაოდ მდიდარი. ყოველდღიურად მოხდება ასევე ისიც, რომ ნუ გაყიდვები გაიზრდება შესაბამისად წარმოებული ყველის. ნუ უკვე ვახსენე, რომ კოოპერატივების მხარდაჭერის პროგრამა გვაქვს და ამ პროგრამის ფარგლებში ჩვენ 2016 წელს დავიწყეთ უკვე მერძევეობის რთიშემკრები პუნქტების კონე კოოპერატივებისთვის დახმარების პროგრამა. გარდა ამისა, ერთიანი აგროკრედიტის ფარგლებში შეღავათიანი სესხები გაიცემა მათთვის, ვისაც უნდათ რომ ფერმები გააკეთონ და მაღალპროდუქტიური საქონელი შემოიყვანონ საქართველოში. ყველაფერი ეს შექმნის ძირითად ბაზას ნედლეულს იმისთვის, რომ ყველი ვაწარმოოთ და შესაბამისად უკვე იყოს და იყოს ხავებული გემონური თვისებების მქონე. Ну, ძარგეკონოს, რომ რაიმე გამოგჩა. იმიტომ რომ რაღაც დეტალები შემატა. ჩვენ როგორც ნახეთ, ყველი გახეხილი ყველი უკვე გამთბარ ნაღებში ჩავამატეთ. შემდეგ უკვე დავამატე მე ორეგანო, ცოტა ხმელი კიდე და ქალბატონ ანას მოპარე ცხარე ტაკა. ცხარე ტიტელი. ცხარე ტაკაც მოპოვი. თუ შეიძლება მე დავამატებ ამ ყოლის წლის გამოცხადებას, ჩემს ესე ვთქვათ მოსაზრებას. მადლობა ხატია და კიდევ ერთხელ ხოცო ხშირად მოიწევთ ეს კალბატონი, იმიტომ რომ სულ ყველზე ილაპარაკებს საკუთრივ და მუზეუმზე ილაპარაკებს. ეს ყოლის წელი არის ესეთნაირად ჩვენის მხრიდან წარმოდგენილი და სამინისტროს თავის პოზიციას თავისთავად ხადიადეს აუცილებლად კოორდინირებული იქნება ჩვენი მუშაობა სამინისტროსთან, რომ სამინისტროი უცვლელი პარტნიორი პირველი დღიდან, როგორც ეს ყოლის ფესტივალი ჩაისახოს, მე მიმართლებს ქალ სახელმწიფო მოხელეებში ძალიან. პირველად იყო ტურიზმის დეპარტამენტში ახალგაზრდა გოგო მედიკო ჯანიაშვილი, ახლა ხატი არის
Geografische Abnischnebista, Gilsarmoschobis, Produkte, Bische Sacheb, das ist Wichelsche Kruleba. Da, ich am Helsche Krulebis, Nazili, Ost, Hotmetis Sacheobis, Oeli, es war der Bulle, das Ruldeba, Schemdegnurat, Kwan, das Sozirebische Tachmebaschuke, als Transport mit dem Intellektuellen Sakutrebis, Tavshi Magram, Irvalion, Helsche Kruleba, Evropa Schirtan, Storet, ich am Sakitrebseiro, da Maschine, Kalbetoniana, Osustat Chartuli, Konizibats Mutronitama, Soriet Stormetzels, Das ist alles Geografische Abnischnis, Algelsarmoschobis, Sackpatent Zanertat, das Soplismörnabis Amistro Zanertat, Iknetz Armut Genili, da Amist Mudbi Popularisation Stilov. Schessabamisat, es ist alles Liskan Malobashi, Ideu Proaktual Rikachteba, da Kardamisa, Gwindak, Ideu Vimushaut, Schwasacheobis, Olebsemtorum, Samotam Devambot, Magram, Kalbaton Mana, Mitsis Romais, Aris Katsilebit Meti, Ubralot, Tradizia, Dagar Gulik, Schuschem Trovashi, das Sajiro am Rezeptebis Mudzieba, Achtgena, da Mosacheobashi, Uprom Meti, Popularisation, Ubralot,
ამას ვამბობ სრული გულწრფელობით და როგორ გითხრათ, აი როგორ არ ვიყო ამის მადლობელი, მადლობა ხატია თქვენ სამინისტროს და სააგენტოს, რომელიც გვენდო და მოგცა ეს გრანტი და დღეს უკვე 1,300,000 ღირებულების ქარხანა შენდება თელეთში. ყველა ის ყველი, რომელსაც თქვენ ხედავთ და რომელიც მე ამ მოწანწალებაში ასე ვთქვათ, მოვაგროვე მთელ საქართველოს მასშტაბით, არა მარტო საქართველოს, მე ამ ქართული ყველების ბიძაშვილებს ვეძებ დანარჩენ მსოფლიოში, რომ მე ის კულტურაც როგორმე მოვიზიდოს და დავნერგოთ ჩვენთან, გაკეთდება ამ ქარხანაში და ამ ამას დაუკავშირეთ მეორე არტიზანული ყველების, ანუ მე რომელიც ძალიან მიყვარს, მე არა ვარ ინდუსტრიული ყველების მოწფიალე, მე ვარ ხელით გაკეთებული არტიზანული ყველების ლობისტი და სახთან, სადაც მე ვცხოვრობ, ასევე გაკეთდა მეორე პატარა საწარმო, რომელიც იქნება თავიდან ბოლომდე ეთნოგრაფიული. ხატი არის ისტორიკოსი და მიხვდება რას ვამბობ და ამასთან დაკავშირებით ჩვენ ასევე ვფიქრობთ, რომ კარგი იქნება თუ გაჩნდება საქართველოში ისეთი ფერმები, სადაც უცხოელ ტურისტებს ექნება შესაძლებლობა ჩამოვიდნენ, იცხოვრონ ფერმაში, დაეხმარონ ფერმერს თავისი საქმიანობის განხორციელებაში, იმიტომ რომ ეს აგროტურიზმთან, რურალ ტურიზმთან არის დაკავშირებული და ძალიან მნიშვნელოვანი პროექტების განხორციელება იგეგმება ამ მიმართულებითაც. საქართველოში ენპარდის პროექტი ხორციელდება ევროკავშირის მიერ დაფინანსებული, რომლის მთავარი ფოკუსი 2017-18 წლებში არის სწორედ სოფლად განვითარება, იმიტომ რომ თანდათანობით აუცილებელია სოფლის მოსახლეობას მიეცეს შესაძლებლობა, რომ თვითონ შეძლონ საკუთარი შემოსავლების გაჩენა და მართვა. და ამის ერთ-ერთი კომპონენტი სწორედ იქნება აგროტურიზმის მიმართულება და ქალბატონ ანასთანაც მქონდა საუბარი, რომ იქნებ გვეფიქრა თანდათანობით ამაზეც, რომ გაჩნდეს პატარა საწარმო, პატარა ფერმა, სადაც ჩამოვლენ ეს უცხოელები, ტურისტები, მათ შორის ქართველებიც თუნდაც. მე დიდი სიამოვნებით წავიდოდი, ვთქვა, შაბათკვირას და დავეხმარებოდი ამაში ანას ხების მოვლაში. თუნდაც დიდი სიამოვნებით და ეს უფრო დაგვაახლოვებს ერთ ფანეთთან, ანუ ადამიანებს, რომლებსაც არ აქვს იმდენი გამოცდილება სოფლად ყოფნის, ან უბრალოდ სოფელი არ აქვს, აი მისთვის იქნება კარგი შესაძლებლობა, რომ ჩავიდეს თავის ოჯახთან, მეგობრებთან ერთად, იქ მიიღოს მონაწილეობა, ჩაერთოს, თვითონ დაინახოს სიმძიმეები იმ ყველაფრის, რაც არის დაკავშირებული მათ ამ ფერმერების საქმიანობასთან და მათთვის უფრო გულწრფელი და გულთან ახლოს მისატანი გახდება თითოეული პროდუქტი, რომელსაც ისინი ყოველდღურად მოიხმარენ. ასე რომ ვფიქრობ, რომ კარგი იქნება თუ ამ მიმართულებითაც ვიფიქრებთ თანდათან და ჩვენი, ასე ვთქვათ, გესთაუსების მფლობელები და სოფლად მცხოვრები მოსახლეობა ამ სეგმენტს, ასე ვთქვათ, გააჩენს საქართველოში. ქალბატონო ხატია და ქალბატონო ანა, ჯილდო თქვენ ნუცეს კრემსკუპის შემქასებელი დღეს ქალბატონი ანა იქნება და ბოლო რა არის გასაყრი, ბოლო ორეგანო, ორეგანო ხო, ორეგანო და ხატია შეაფსანდო. ეს უჩემია თუ უნდა ჩამოვატა? არა, უნდა ერთი დაიჭირდება. იქნებ მე მაინც ეს გაუნაწილოს ხოლმე? არა, კიდე გვაქვს, გასინჯეთ რა თავარია, ნახოთ როგორი. კარგი, დაუცილებლად გავსინჯავ, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ესეთი სუპები. უბრალოდ დავამატებ ხატიას ნათქვამს, რომ აგროტურიზმი არის ასევე ჩვენი კონცეფციის ნაწილი, მოდიდო ხანაში, ასე ვთქვათ, იქნება სასწავლო ცენტრიც, იმიტომ რომ ისეთი მწავე დეფიციტია დღეს, რომ ჩვენ ორი ახალგაზრდა ადამიანი წარმოადგენთ ძილის ეთერებში, ყოლის გამგამკეთებლები ჯეჟემალი ყოხატიაშვილი და ბექა კუპრეიშვილი. ბექა კუპრეიშვილი გახლავთ შემი ვაჟი, იყო რაგბიცი და გახდა ახლა მეყოლე. გახდა, აი ეს ძალიან ბევრი ახალგაზრდა გვიერთება, იგივე მანჩო ხატიაშვილი, იგივე ხატიაშვილების ოჯახიდან ბევრი ახალგაზრდა გვიერთება მეყოლეობის სეგმენტში და ჩვენ გავაკეთებთ სკოლა, სადაც არა მარტო მასტერ კლასები ჩატარდება და გურმანებისთვის ჩატარდება, როგორ გააკეთოს ყველი, არამედ სპეციალისტების მომზადება, იმიტომ სკოლა ყველის მეყველეთა სკოლა არ არის საქართველოში და გაჩნდება ერთია გურში, მაგრამ ის უფრო ფართო მასშტაბის არის. ბატონი ზურაპაპიაშვილი უძღვება ამ სკოლას, უნივერსიტეტთან არსებულს, გორის უნივერსიტეტს. მე სიამოვნებით ვისწავლედი იმ სკოლაში, მინდა გითხრათ, და ჩვენს გვექნება ერთი პატარა სკოლა ამ ქარხანასთან, გარდა იმისა, რომ აგროტურიზმს აუცილებლად დავყვებით, ქალბატონო ხატია, და პირველი სტუმართან იქნება გვქონდეს საკუთარი შექმები და საკუთარი ბატონო ჩავლიან ხარ ერთად.
Thank you.